დილა მშვიდობისა, საქართველო, კვლავ სიამოვნებით მოგესალმებით. მადლობა რომ გვისმენთ და ახლა უკვე გვიყურებთ კიდეც პლატფორმებზე იმედი ჯი, მაი ვიდეო ჯი, ასევე მაგთის IP ტელევიზიით 53 არხზე და რადიო იმედის Facebook გვერდზე. დღეს ორშაბათია და ტრადიციულად ამ დროს გვიერთება მიხეილ ცაგარელი კვირის ასტროლოგიური პროგნოზით. დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა, ბედნიერი დილა, ბედნიერი დღე, ბედნიერი კვირა. პირველ რიგში ყველას დადებითი განწყობა და ამას გვიმაგრებს კიდევ ამ დადებით განწყობას თვითონ კვირის ენერგეტიკა. მოდი ესე ვთქვათ, იმიტომ რომ დედამიწა პოზიტიურ ენერგოველშია 17 რიცხვის ჩათვლით. მოდი ესე ვთქვათ, ხო, ივლისის. ამიტომ ეხლა თუ გაქვთ, ჩემო კარგებო, რაღაცა იდეა, პროექტი, ვისთან ვიღაცასთან აპირებდით შეხვედრას, ან დაუშვათ, აი რემონტი გინდათ, ან რაღაცა მანქანის შეძენა, ან რაღაცა მნიშვნელოვანი სხვა პროექტის განხორციელება, ეხლა 17 რიცხვის ჩათვლით. ეხლა ზოგიერთი აქ გაატარებს დროს ისე და 18-დან დაეწყება, როცა იქ პრობლემები დაეწყება, მერე და ეტყვის რატო. ამიტომ ესე ყველას გასაგებად ვამბობ, 18 რიცხვამდე ყველაზე მნიშვნელოვანი საქმეები, საკითხები, მოლაპარაკებები აწარმოეთ და დაამთავრეთ. იმიტომ რომ ეხლა დაწყებული 18-მდე რაც დაიწყეთ, მერე 18-ის მერე მშვიდად გააგრძელეთ და მორჩა და არა 18-დან დაიწყეთ, სადაც უკვე პრობლემები მოგვეძალება. ეს ერთი. ესე იგი, ისეთ ნიშნებსაც კი, ვისაც სირთულეები შეიძლება ქონდეს, მათთვისაც კი პოზიტიურ ენერგოველი აძლევს ძალიან კარგ შანსებს. ეხლა მოდი ავმოვიშვეთ კიდევ ამ კვირას რა ახასიათებს მნიშვნელოვანი, იმის გარდა რომ პოზიტიური ენერგოველია და კარგია, იმიტომ რომ ეს ხელს უწყობს მოლაპარაკებებს, ურთიერთგაგებას, იდეების რეალიზაციას. თან ეხლა ჯერჯერობით ესეთ რეტროგრადული პლანეტები კი იქნება, ეხლა ნეპტუნი საქმეში ნაკლებად შეგვიშლის ხელს. ეხლა მოდი ავმოვიშვეთ რა მნიშვნელოვანი მოვლენები, სამი გვაქვს მხოლოდ გეომაგნიტური დღე. ეს იშვიათად ხდება. ძირითადად უფრო მეტია. გეომაგნიტური არის ოთხშაბათი, ხუთშაბათი, პარასკევი. ეს ნიშნავს რას, რომ ამ დღეებში ახლა თქვენ ხედავთ, ამინდიც მაინდამაინც ჯერ ვერ დასტაბილურდა ბოლომდე, იცვლება და ეხლა როცა არის სამი დღე ზედიზედ, ესე იგი ჩემი თხოვნა, თუ ყავთ ხანდაზმულები, ვისაც ან ისეთი ადამიანები, ვისაც აწუხებს გულსიზაროვანი სისტემა, წნევა, აი სამი დღე ზედიზედ რომ მოდის, განსაკუთრებული ყურადღება გმართებთ. რატო? იმიტომ რომ ცოტა რთულია. ერთი დღის ატანა უფრო ადვილია, ვიდრე სამი ზედიზედ რომ მოდის. იქ მეტი სირთულეები, ან მაგალითად თავის ტკივილი გაქვთ, უგუნებობა გაქვთ, რაღაც შინაგანი დისკომფორტი, ესე იგი რა უნდა ქნათ? რას უყურია წამლის პროფილაქტიკა, თუ წნევის ამბავია და თუ წნევის ამბავია, ასევე ყავა, ზოგიერთ შველის, მაგალითად მე მშველის მინდა გითხრათ, იმიტომ რომ გუშინაც კი მივირთვი ყავა, იმიტომ რომ დაბალი მქონდა და 105 მქონდა. აშკარად ძალიან დაბალია ჩემთვის და ვიგზავნი რომ რაღაც დისკომფორტი მაქვს, თავი ამტკივ და დავლე მშვენიერ განწყობაზე მე მთელი დღე კარგად ვიმუშავე. ამიტომ ჩემო კარგებო, გვაქვს ეხლა ესეთი რაღაცეები ხდება ადამიანის ორგანიზმში, ამიტომ სათანადო, ესე იგი, ყურადღება დავუთმეთ აი ამ გეომაგნიტურ დღეებს და პროფილაქტიკა. მეტი არაფერი, პანიკა არ არის საჭირო. წნევა და მომენტალურად, ესე იგი, ზომები. ეხლა ამის გარდა, რა არის კიდევ მნიშვნელოვანი? დღეს ძველი საქმე თუ გაქვთ რაღაცა, რომელიც რატომღაც არ მიდიოდა, რაღაცა უშლიდა ხელს, დაუშვათ განვითარებაში, აი დღეს შეგიძლიათ ეს საქმე განავითაროთ ან დაასრულოთ კიდეც. ეხლა რაც შეეხება, მოდი ასე ვთქვათ, შაბათ-კვირას მნიშვნელოვანი დღეებია, შაბათი, ხო, ხვალ კიდევ ნუ იწუწუნებთ პარტნიორ ურთიერთობებში. ეს პარტნიორს ძალიან ცუდად იმოქმედებს იმაზე და შეიძლება ძალიან გაღიზიანებელი რეაქცია მოსცეს. ამიტომ წუწუნს ხვალ დაანებეთ ყოველ შემთხვევაში და ის მოწუწუნე ნიშნებს ეხება პირველ რიგში. რომელია ეს? ნუ მოწუწუნე ნიშნები და რასაკვირველია უნდა აღვნიშნოთ ჩვენ პირველ რიგში კირჩხიბი და თევზები. ეს ორი ნიშანი ზოგჯერ იცის სასწორმაც წუწუნი, მოდი ესე ვთქვათ და ამიტომ აი მათ პირველ რიგში. ეხლა რაც შეეხება უკვე შაბათ-კვირას აქ მნიშვნელოვანი მოვლენები გვაქვს პირველი. ესე იგი შაბათს ვენერა სიყვარულის და ასევე ფულის მმართველი პლანეტა გადაინაცვლებს უკვე, ნუ მოდით ესე ვთქვათ, იქამდე ჯერ კიდევ გვაქვს საშუალება შაბათამდე იგი იქნება ჯერ კიდევ კუროში, ამიტომ სტაბილურობა, ერთგულება პირად ურთიერთობებში წინა პლანზეა და ქორწინებისთვისაც ძალიან კარგი პერიოდია. მოდი ესეც აღვნიშნოთ. შაბათიდან უკვე ცოტა ყურადღება გმართებს, რატო? იმიტომ რომ ის გადადის ტყუპების ზოდიაქოში თვის ბოლომდე. ნუ ამას თავისი პლუსები აქვს, მინუსები აქვს. რა არის პლუსი? პირად სასიყვარულო ურთიერთობებში მოიმატებს გონებამახვილობა, დახვეწილი იუმორის კარგი გრძნობა, სასწაულე ფანტაზიები, კომუნიკაბელურობა ძალიან ადვილი, მეტი თავისუფლება, მოდი ესე ვთქვათ, არავინ არ გზღუდავთ, გრძნობ თავს თავისუფლად, მგზავრობა მოგზაურობა ერთობლივი, საინტერესო ტურისტული ლაშქრობები შეიძლება იყოს, ერთობლივი შემოქმედებითი პროექტები, მუშაობაც კი პირადი ურთიერთობებთან ერთად, ეს ყველაფერი ძალიან კარგად წარიმართება. აქ ანუ შეზღუდვები გაცილებით ნაკლები გექნებათ, მაგრამ. აი ნეგატივს უნდა მივაქციოთ ყურადღება, იმიტომ რომ ნეგატივმა შეიძლება ზოგი საერთოდ გამოიყვანოს წონასწორობიდან. რა არის ნეგატიური? ფლირტის ოსტატია, მოგეხსენებათ, ხო? ძალიან უყვარს ფლირტი ამ ნიშანს. ვენერა როცა გადადის ამ ნიშანში, ესე იგი ფლირტის სურვილი ეხლა მეტნაკლებად, რას ვქვილია, მაგრამ ყველაში გაზლიარდება. ეხლა ფლირტი ტყუპების, ოღონდ ნუ ჩათვლით, რომ არის რაღაც სერიოზული და რაღაც მნიშვნელოვანი. ეს არის თამაშის მხოლოდ ფორმა. ამიტომ ძალიან სერიოზულად ნუ მიუდგებით ამ ფლირტს. და ეხლა მათაც ვინც ფლირტავს, მათ შორის ტყუპები ამის დიდ ოსტატი, ხო? მათაც ვთხოვ, რომ ნუ გადაამეტებთ ამ კუთხით, იმიტომ რომ თქვენ არ იცით, ჩვენს გვერდით შეიძლება იყოს ძალიან ეჭვიანი ადამიანი. მთავარი არ გადააგვეტეთ. ერთი. მეორე, შინაგანი მერყეობა გაორება. რადგან აქ უკვე ტყუპებში შევდივართ, ესე იგი აქ ნიშნავს იმას, რომ დილით შეიძლება ადამიანი იყოს გულხურვალე, მოსიყვარულე, გულგახსნილი და საღამოს უცებ ეს თქვენი პარტნიორი არის რაღაც დისტანციური, საკუთარ თავში ჩაკეტილი, საერთოდ არ ახსოვს ის რაც იყო დილით. აი ესეთი გაორებები ტყუპებისა მოსალოდნელი ამ პერიოდში. სიყვარული იღებს უფრო ზედაპირულ ელფერს. ფლირტთან ერთად ცოტა ზედაპირულ ეს სიღრმე რაც პუროს ჰქონდა, ეხლა არა. ეს არ იქნება. კი, თავისუფლება მოდის მეტი, მაგრამ ზედაპირულობაც მოდის მეტი. და აქვე აღვნიშნოთ, რომ რადგან ტყუპები შედის სამეულში მატყუარა ნიშნებისა, ესე იგი მოტყუების და ცრუ დაპირებების ტენდენციაც მაღალია. ამიტომ ამ მხრივაც იღავით ცოტა ყურადღებით სულ სწრაფობასთან ერთად, რომელიც ასევე მოიმატებს, იმიტომ რომ ზოგჯერ ნევროზული მოусვენრობა იქნება ამ პარტნიორულ ურთიერთობებში. ესე იგი აქ თავისი პლუსები, აქ თავისი მინუსები, მაგრამ სამომავლოდ კარგია რისთვის? მასმედიისთვის. ჟურნალისტიკა, რადიო, ტელევიზია, პრესა, სარეკლამო, საგამომცემლო ინდუსტრია, ტურისტული ორგანიზაციების სფერო, მაგალითად, აი ამ სფეროებში შეიძლება ძალიან მნიშვნელოვანი, მათ შორის იგივე თუნდაც ფინანსური მწყაროები გამოჩნდეს და რეკლამა მოიმატოს იგივე PR კომპანიებისთვის, სარეკლამო კომპანიებისთვის საკმაოდ კარგი პერიოდია და ამ მხრივ ამას რას ვქვილია თავისი დადებითი ელფერი აქვს. რაც შეეხება კვირა დღეს, კვირას ხდება კიდევ ერთი მნიშვნელოვანი მოვლენა ცისკაბა დონეზე, ნეპტუნი გადადის რეტროგრადულ ფაზაში. ანუ უკუმავალი ხდება პლანეტა ნეპტუნი თითქმის 10 დეკემბრამდე. ხანგრძლივი პერიოდია. ეხლა ეს რას ნიშნავს? რეტროგრადულობა თქვენ იცით, რომ ყოველთვის გვაბრუნებს უკან. ამ შემთხვევაში ნეპტუნი რისკენ გვაბრუნებს? აი მაგალითად თქვენ გქონდათ რწმენა, რომელიც რატომღაც დაკარგეთ. აი ეხლა გაქვთ საშუალება, რომ დაუბრუნდეთ აი ამ ძველ რწმენას. შეიძლება დაუბრუნდეთ მაგალითად ძველ სულიერ მასწავლებლებს, ანუ უბრალოდ ჩვეულებრივ პედაგოგებს, რომლითაც ადრე და უშიაროდ მეცადინეობდით და მე რაღაცა მოხდა, გაწყდა ეს ურთიერთობა, ეხლა შეგიძლიათ ისევ დაბრუნება. შეიძლება ძველი შემოქმედებითი პროექტები გაგახსნადეთ, მათთან დაბრუნება და გარკვევა ანალიზი რატო არ წარიმართა ისე, ან იქნება ახლებური ფორმა მისცეთ განვითარებისა. ძველი საქველმოქმედო პროექტები შეიძლება ასევე ისევ გაახსენდეთ ზოგიერთ ადამიანს და ჩაერთოს ამ საქველმოქმედო პროექტებში. ყოველ შემთხვევაში აქ დაბრუნება ესეთ სულიერი ელემენტებისადმი არის. შემოქმედებითი კუთხითაც არის, მაგრამ აქ არის მეორე მხარე, რომელსაც სჭირდება ყურადღება. რა არის ეს მეორე მხარე? ზოგიერთი შეიძლება დაუბრუნდეს თავის ნეგატიურ მავნე ჩვევებს და ნეპტუნი რას მართავს? ალკოჰოლს ასმალებს, ნარკოტიკულ ნაერთებს და ფსიქოტროპულ პრეპარატებს. ამიტომ ზოგიერთს შეიძლება ისევ გაეხსნას ლტოლვა ამ სფეროებისა და გაახსენდეს, რომ რა კარგი იყო ალკოჰოლი ან ნარკოტიკი. აი ამ მხრივ იყავით ცოტა ყურადღებით, რომ აი ეს ნეგატიური არ გაიხსნას ამ შემთხვევაში და აი პოზიტიური კი ბატონო, პოზიტიური რაც მეტად ძველს დაუბრუნდები და გამოასწორებ და ახლებურად წარმართავთ, მით უკეთესი, ხო? აი ეს მოვლენები გველოდება ჩვენ ამ კვირაში, მაგრამ მთლიანობაში მაინც კვირა კარგია და ყველას აძლევს მეტნაკლებად შანსებს წარმატების მიღწევისა და აი ახლა ვნახოთ უკვე ცალკეული ზოდიაქოს ნიშნების მიხედვით, ვის რა შანსები აქვს, აი დავიწყოთ პირველი ნიშნიდან, ვერძი. მიუხედავად იმისა, რომ ვერძის ენერგოტონუსი ახლა კლებულობს, ეს ნიშანი შედარებით ადვილად იღლება, მაგალითად ორი კვირის წინ გაცილებით უფრო ჯანსაღი იყავით. და ეხლა იგივე სამუშაო, რომელსაც აკეთებდით ორი კვირის წინ, უფრო მეტად დაღლით. აი ეს არის სწორედ შრომის შემცირება და იმუნიტეტის დაკლება. ეს იწვევს ამას. მაგრამ ეხლა რა უნდა ვქნათ? სამაგეროდ მე გეტყვით, საქმიანი კუთხით ძალიან კარგი პერიოდია. ანუ შანსები წარმატებისა გაქვთ მრავალფეროვანი. მათ შორის ძალიან კარგი პერიოდია მაგალითად საოჯახო ურთიერთობებისა და კონტაქტებისთვის. აქ შეგიძლიათ მაგალითად სახლში რადიკალურად შეცვალოთ სიტუაცია. არ მარტო სარემონტო ან კოსმეტიკური რემონტის კუთხით, არამედ გაალამაზოთ დიზაინი. შეიძინოთ დაუშვათ ის საგნები, ან დაუშვათ ნივთები, ან თუნდაც ავეჯი, რომელიც გინდოდა დიდი ხანია და მოეწყოთ ლამაზი კომფორტული. იყო რაღაც პრობლემები ელექტროტექნიკასთან, სანტექნიკა, ვერ აგვარებდით ან არ გეცალათ. აი ახლა ამას ყველაფერს მოაწესრიგებთ მშვენივრად, ზედმეტი პრობლემების გარეშე, სხვათა შორის ინიციატორი იქნებით საინტერესო იდეების, ერთობლივი პარტნიორული თანამშრომლობაც მეტად ნაყოფიერი იქნება. ამიტომ საქმიანი კუთხით, შემოქმედებითი კუთხით პერიოდი საკმაოდ კარგია. უდავოდ, მაგრამ რა უყოთ დაბალ ენერგოტონუსს? აი ერთადერთი გამოსავალია. დრო და დრო დაასვენეთ საკუთარი თავი და გამოაძინეთ. ეგ არის სულ. ანუ რას ვამბობ მე? არ ამბობ არაფერი არ გააკეთოთ. პირიქით გეუბნებით დაიღალეთ, ოღონდ არ გადაიღალოთ. აი ეს განსხვავება იპოვეთ. მაშინ კვირა იქნება გადასარევი. რაც შეეხება კუროს, კურო მოდის ჯანზე. ენერგოტონუსი ნელ-ნელა ეწევა ზევით, ანუ ხდება უფრო აქტიური, ენერგიული, რო იტყვი ამ ფრთებს შლის, იმიტომ რომ კარგი შესაძლებლობები უდავოდ აქვს და რაც შეიძლება უნდა იყოს ახლა კომუნიკაციური. რაც შეიძლება მეტი შეხვედრები, მოლაპარაკებები, საინტერესო ადამიანების გაცნობა, ახლა შეიძლება კუროს ამის თავიც არ ქონდეს სიმართლე გითხრათ, იმიტომ რომ იღლება უკვე და უფრო დასვენებისკენ, მაგრამ ეს ჯანი მაინც აძლევს ამის საშუალებას. რატო? იმიტომ რომ კომუნიკაცია, შეხვედრები, მგზავრობა, მოგზაურობა ეხლა მისთვის მნიშვნელოვანია. რატო? იმიტომ რომ აქ გაიცნობ ძალიან საინტერესო ადამიანებს, რომლებისგანაც წამოვა ძალიან საინტერესო იდეები, შეიძლება ახალი წინადადებები, ახალი პერსპექტივები, ერთობლივი პარტნიორული თანამშრომლობა შეიძლება ჩამოყალიბდეს და ეს იქნება მერე დიდი პერსპექტივების მომტანი მათ შორის კარიერული განვითარების კუთხით, ფინანსური კუთხით იქნება ძალიან მომგებიანი. ამიტომ შანსები წარმატების აქ მრავალმხრივი. მგზავრობა გინდათ, მოგზაურობა, შემოქმედებითი მუშაობა, ბიზნეს პროექტებში ჩართვა, ერთობლივი პარტნიორული თანამშრომლობა, აუმჯობესებს ურთიერთობებს დებთან, ძმებთან, მეზობლებთან, მეგობრებთან. ამიტომ კურო ხდება უფრო მეტად კონტაქტური და უნდა გახდეს კიდევ უფრო მეტად სწავლისთვის საუკეთესო პერიოდი. ახლა კუროები რომელიც აბარებენ გამოცდებს. მშვენივრად ჩააბარებენ, რატო? იმიტომ რომ ძალიან კარგი უნარი აქვთ ახლა ინფორმაციის მიღების, სწრაფად გადახარშვის და სწრაფად გადაცემისა, რაც სწორედ საჭიროა აი ესე დროს. ამიტომ სწავლა, გამოცდები, ახლა კუროს ყველაფერი გამოუვა ძალიან კარგად. ამიტომ იაქტიურეთ. ერთ-ერთი საუკეთესო პერიოდია თქვენთვის. ტყუპებს რაც შეეხება. ერთადერთი რაც გიშლით აქ ხელს, ეს არის რეალურად თქვენი ორგანიზმი. იმიტომ რომ ჯანმრთელობა და სუსტება და ცოტა იმუნიტეტი კლებულობს, აი ეს არის ერთ-ერთი ხელის შემშლება. ანუ შედარებით ადვილად იღლებით წინა პერიოდისგან განსხვავებით. ეს არის სულ. სხვა მხრივ პერიოდი ძალიან კარგია. მოდი ასე ვთქვათ, იმიტომ რომ შანსები, პერსპექტივები უდავოდ გაქვთ და არაერთი და ძალიან კარგი. უბრალოდ ეხლა გაითვალისწინეთ, რომ დაღლა კი, გადაღლა არა. თქვენ გაქვთ შემოქმედებითი ნიჭის გამოვლენის უნარი. შეგიძლიათ ფინანსური კუთხითაც ბიზნეს პროექტებში ჩაერთოთ. ძალიან კარგი PR კამპანიები აწარმოოთ. აქ შეიძლება მაგალითად იმოგზაუროთ, საინტერესო ადამიანები გაიცნოთ. ანუ ბევრი შესაძლებლობები გაქვთ იმისა, რომ მაგალითად ახალი იდეების რეალიზაციაც შეიძლება, თქვენ შეიძლება იყოთ ინიციატორი საინტერესო იდეებისა, შეხვედრებისა, ღონისძიებებისა და ეს ერთიორად გაზრდის თქვენს ავტორიტეტს, აქტიურად ჩაერთვებით საზოგადოებრივ საქმიანობაში, რაც კიდევ უფრო მეტად ხელს შეუწყობს თქვენს პოპულარიზაციას. ამიტომ საქმიანი კუთხით, შემოქმედებითი პირადული კუთხით საკმაოდ კარგი პერიოდი. ერთ-ერთი რაც გიშლით ხელს, ცოტა დაბალი ენერგოტონუსი. ეს არის სულ, ამიტომ ესე იგი რა უნდა ვქნათ, ისევ ცოტა მეტად დაასვენეთ საკუთარი თავი, ნუ გადაღლით. ეს არის ერთ-ერთი რაც გიშლით ხელს. სხვა მხრივ იაქტიურეთ და იმოქმედეთ შეძლების ფარგლებში ორგანიზმისა. მაშინ იქნებით გაცილებით წარმატებული. ეხლა ვინ არის მთავარი ფავორიტი, რასაკვირველია კერჩხიბის ზოდიაქო. მზე ეხლა კერჩხიბშია, გამარჯვების პლანეტა კერჩხიბშია, მფარველი ანგელოზი კერჩხიბშია, ეხლა თქვენი დროა. კერჩხიბებო, დიდხანს ელოდით და მიაწექით. არა გაქვთ ეხლა უფლება გაჩერების, ეგ დაუშვათ, ეხლა ზოგიერთს სხვათა შორის ემართება ესეთი რამ. კარგად არის, ჯანზეა, მშვენიერი განწყობა, წავიდეთ ერთი ვიქეიფოთ დრო ვატაროთ რა დრო საქმეა და აპაპაპაპ, არა რა. ჩემო კარგიო, დროს ტარება და ქეიფი ყოველთვის შეიძლება, მაგრამ ეხლა როცა თქვენ გაქვთ ვარსკვლავური დრო, პირველ რიგში ეხლა დაუთმეთ ყველაზე მნიშვნელოვან საკითხებს, საქმეებს, რომელიც არ გამოდიოდა, ან ხელის შემშლელი ფაქტორი, ეხლა ყველაფერი გამოგდით. სასამართლო პროცესი ქონდათ, ცუდად მიდიოდა საქმე, ან იჭედებოდა, აი ეხლა წავა გადასარევად და დამთავრდება თქვენ სასარგებლოდ. ამასთან ერთად რაღაც მნიშვნელოვანი იურიდიული საკითხები გადასარევად შეიძლება გაწყვეტოთ, ინტუიცია გაქვთ ზემძლავრი, მასზე დაყრდნობით ზუსტად იცით, რა უნდა გააკეთოთ, ვის რა უნდა უთხრათ და აბსოლუტურად რო იტყვიან ათიანში არ ტყავთ. ფინანსური კუთხითაც წარმატების შანსები გაქვთ ძალიან მაღალი. ეს შემოქმედებითი კუთხით შეიძლება აქ შედევრები შეიქმნას თქვენს მიერ. ამიტომ ეხლა არ არის იმის დრო, რომ ხელდაკრეფილი დაჯდეთ და არაფერი არ აკეთოთ. პირიქით, და ის პრინციპი არ ქონდეთ, მე წამოვწვევი და დამეყრება ზევიდან. არაფერი არ გეყრებათ. აქტიური მოქმედება, ამას ითხოვს თქვენგან სამყარო, პოზიტიური განწყობა, რაც შეიძლება მეტი მოძრაობა, დინამიკა, ნაცნობობა, ხალხი, ურთიერთობა, საინტერესო პროექტების გაცვლა, რეალიზაცია, ეს გესაჭიროება თქვენ ქორწინებისთვისაც გადასავე პერიოდია, სიყვარულისთვისაც მშვენიერი პერიოდი, როგორც ლიდერი, ხელმძღვანელი, ერთიორად აწევთ თქვენს ავტორიტეტს, ამიტომ ყველა მხრივ ყველაზე მაღალი იღბლიანობა გაქვთ თქვენ. ამიტომ ახლა მეტი რაღა უნდა ვთქვათ, იაქტიურეთ. ყველაზე დიდი შანსები გაქვთ 17 რიცხვის ჩათვლით, თქვენი დროა. ეხლა რაც შეეხება უკვე ლომებს. ლომებს მოდი ესე ვთქვათ, ერთადერთი პრობლემა აქვთ აქ ერთ ჯანმრთელობა. იმიტომ რომ სუსტდება იმუნიტეტი, მაგრამ საქმიანი კუთხით გადასავლები პერიოდია, მინდა გითხრათ. ამიტომ ესე იგი რა მოგეთხოვებათ? პირველი, გამოძინება და ცოტა დასვენება, როგორც კი ამის საშუალება მოგეცემათ, იმიტომ რომ საქმე გექნებათ საკმაოდ ბევრი. ეს გაითვალისწინეთ და საკმაოდ კარგადაც წავა. მაგრამ ამისთვის სჭირდებათ, რომ საღი აზროვნება გქონდეთ, ამიტომ ცოტა დაასვენეთ თავი. ერთი და მეორე გახსოვდეთ, რომ ნელ-ნელა ძლიერდება ფარუმტერთა ჭორების ინტრიგების ტენდენცია. ესე იგი რა უნდა ვქნათ მეორე? ენას კბილი დავაჭიროთ. საიდუმლო დავიცვათ. აი ეს ორი ფაქტორი, რასაც კოსმოსი ითხოვს თქვენგან. ცოტა გაჩუმებას თუ რაღაც ახალი იდეა, პროექტი, რაღაც მნიშვნელოვანი პარტნიორი და ზედმეტად ჯერ ნუ ილაპარაკებ, ჯერ დაიწყეთ და მერე ილაპარაკეთ, ხო? და მეორე გაუფრთხილდით ჯანმრთელობას. სხვა მხრივ, პროექტების რეალიზაციაც შეიძლება, ხელშეკრულებების დადებაც კარგად წავა, მოლაპარაკებებაც მშვენივრად წარიმართება, შეიძლება მოხვდეთ საყოველთაო ყურადღების ცენტრშიც კი და ერთობლივი პარტნიორული თანამშრომლობაც გადასარევად წარიმართოს. ფინანსურადაც შეიძლება გაიმართოთ წელს სხვათა შორის, ამიტომ საქმიანი კუთხით პერიოდი საკმაოდ ნაყოფიერია. ერთადერთი აი ეს ორი სფერო ითხოვს მაქსიმალურ ყურადღებას. რაც შეეხება ქალწულებს, ეხლა დააბარეთ რაც გინდათ ქალწულს. ყველაფერს გააკეთებს არანახულად კარგად. საერთოდ ესეთი ნიშანია, პასუხისმგებლობა მაღალი აქვს, მაგრამ ეხლა ყველაფერი გამოსდის. თან იღბალი აქვს მაღალი, შრომისუნარიანობა, ნებისწყობა, მოთმინება, შეუპოვრობა. ეს ნიშანი საკმაოდ აიმაღლებს ავტორიტეტს, როგორც საზოგადოებაში, ასევე ხელმძღვანელ პირებში, კოლეგებთან მიმართებაში და რეფორმების დროა. ჩემო კარგებო, მეტი სიახლეები შეიცვალეთ ცოტა ვარსკვნილობა, შეცვალეთ ცოტა წესი დაუშვათ თქვენ თუნდაც ჩაცმულობის და თუ გინდათ რაღაცა სიახლეები ახლა სიომ დაუბეროთ ცოტა სიახლეებისა თქვენ ცხოვრებაში, თორე გასაგებია რომ კონსერვატიული ნიშანი ხართ, მაგრამ ეხლა სიახლეების დროა. რაც შეიძლება მეტი მეგობრული კონტაქტებით, რომ მეგობართა თანადგომა აქ იქნება ძალიან მნიშვნელოვანი, ახალი მეგობრული წვრა შეიძლება ჩამოყალიბდეს და უფრო მეტიც აქ რაც მეტად სპონტანურად იმოქმედებთ და არასტანდარტულად, არა ისე მაგალითად როგორც თქვენ იცით. ანუ რაღაც სიახლე შემოიტანეთ თქვენს მეთოდოლოგიაში, თუნდაც მუშაობის. ესე წარმატების მომტანი იქნება და ინტერნეტთან მაქსიმალური კონტაქტები, როგორც წარმატების ერთ-ერთი საწინდარი. სასწორს რაც შეეხება ენერგოტონუსი დაბალი აქვს, ამიტომ ჯანმრთელობას გავუფრთხილდით და ნუ გადაიღლებით, ერთადერთი რაც თქვენ აქ მოგეთხოვებათ, სამაგიეროდ. ძალიან კარგი კვირა პროფესიონალური წინსვლისთვის. შეიძლება მაგალითად კვალიფიკაციის ამაღლების კურსები გაიაროთ, შეიძლება რაღაც შეამჩნიონ ხელმძღვანელ პირებმა, რომ თქვენ რაღაც საინტერესოდ ახორციელებთ ამა თუ იმ პროექტს და შეიძლება ამასთან დაკავშირებით ახალი წინადადებები მიიღოთ. მოულოდნელი საინტერესო სიტუაციების წინაშე აღმოჩნდეთ, როგორც ტყუპები, ასევე თქვენ სასწორები, თქვენ უნდა იყოთ მზად მოულოდნელი ცვლილებებისთვის. ანუ ადეკვატურობა მოვლენების ცვლილებებისადმი ბევრად განსაზღვრავს თქვენს წარმატებას ამ პერიოდში. და რაც მთავარია, გაქვთ საშუალება, რომ აქ მიიღოთ ახალი წინადადება, ახალი თანამდებობა, პროფესიონალურად და კარიერულად წახვიდეთ წინ, ან ახალი პერსპექტივები გაჩნდეს. ოღონდ მოგეთხოვებათ რა? ორგანიზებულობა, დისციპლინა, შეუპოვრობა, მოთმინება, მიზანსწრაფვა. ამ თვისებების გამოვლენის შემთხვევაში გაცილებით მეტად წახვალ წინ. მორიელი ერთ-ერთი ყველაზე წარმატებულია, მეორე ფავორიტი ამ პერიოდისა და ამიტომ ინტუიცია აქვს ზემდგრადი და ძლიერი, მიზიდულობა შარმი საკმაოდ მაღალი, ნიშანი აქტიურია, ენერგიულია, ინიციატივიანია, უშიშარია, მებრძოლია, ბევრი რამ გამოსდის. ძალიან მნიშვნელოვანი აქ ამ პერიოდში მისთვის მგზავრობა, მოგზაურობა, უცხოელებთან აქტიური კონტაქტების დროა. ამიტომ ჩემო კარგებო, გინდათ უცხო ენების ათვისება, გინდოდათ, აი ეხლა საუკეთესო დროა უცხოეთთან მივლინება, კონტაქტი, ანუ უნდა ისე მგზავრობა. ზუსტად იმ ადგილას მოხვდებით, ზუსტად იმ ადამიანთან, რომელთანაც მერე შეიძლება ძალიან საინტერესო პარტნიორული თანამშრომლობა ჩამოყალიბდეს. ზოგიერთ შემთხვევაში შეიძლება რომანტიკული კავშირებიც კი განვითარდეს. ამიტომ უცხოეთთან კონტაქტი უნდა იყოს აქტიური, ოღონდ ეს არ არის რომ ბაინავ იქ უნდა წახვიდეთ. შეიძლება აქაც იყოს. მაგალითად, აქ მუშაობთ უცხოურ ფირმაში, მეტი წარმატებები და მეტი პერსპექტივები გამოჩნდება. აქ შეიძლება უცხოურმა ფირმამ შემოგთავაზოთ ერთობლივი თანამშრომლობა, რაც იქნება ასე მოგებიანი და ფრეა წარმატებული. ვიმეორებ, პარტნიორული თანამშრომლობა ძალიან მნიშვნელოვანია. აქ შეიძლება ზოგიერთი ისეთი პარტნიორი გამოჩნდეს, რომელიც ძალიან საინტერესო წინადადებებით შემოვა და სერიოზულ ტრანსფორმაციას შემოიტანს თქვენ ცხოვრებაში. ამიტომ ეცადეთ, რომ მაქსიმალურად აქტიურად განვლოთ უკვე ეს პერიოდი. ფინანსური კუთხითაც, ყველა სხვა მხრივ მას აქვს ძალიან კარგი შანსები. შვილოსანს რაც შეეხება, ერთადერთი აქ ისევ ჯანმრთელობის პრობლემა გვაქვს ერთი, როგორც ლომთა მიმართებაში და მეორე პრობლემაც თქვენ გაქვთ როგორც ლომს, ენაზე კბილის დაჭერა, საიდუმლოს დაცვა, არ გათქვა. აი ეს ორი პარამეტრი თუ იქნება შენარჩუნებული, კვირა იქნება საკმაოდ კარგი, იმიტომ რომ ხელს უწყობს შემოქმედებით პარტნიორულ თანამშრომლობას, აქ შეიძლება რაღაც საინტერესო ბიზნეს ან კომერციული ან სხვა სახის პარტნიორული თანამშრომლობა ჩამოყალიბდეს, რაც ფინანსურადაც იქნება მომგებიანი, ხელს შეუწყობს არაერთი თქვენი იდეის რეალიზაციას და თქვენს კარიერულ წინსვლას. რაც შეეხება უკვე თხის სქას, შრომისმნარიანი, ნებისყოფიანი, მომთმენია, შეუპოვარი, იმიტომ რომ როგორ ტოლუსი აშკარად მატულობს, შესაძლებლობები პოზიტიური უდავოდ აქვს, როგორც სასიყვარულო ურთიერთობების კუთხით, ქორწინების კუთხით, შემოქმედებითი მუშაობის კუთხით, ერთ-ერთი საუკეთესო პერიოდია ფინანსურ მდგომარეობასაც აუმჯობესებს და სხვა შორის პარტნიორული თანამშრომლობა ძალიან მნიშვნელოვანია. გინდათ ბიზნესი, გინდათ პირადი ურთიერთობა, რაც უფრო მდგრადია, მით უფრო მეტად მიდიხარ წინ. ქორწინებისთვისაც ერთ-ერთი საუკეთესო პერიოდია, ისევე როგორც შემოქმედებითი ნიჭის და უნარის გამოსავლენად. რაც შეეხება ეხლა ისეთ ნიშანს, როგორიც არის მერწყული. მერწყულის ენერგოტონუსია დაბალი, მაგრამ ამავდროულად თუ თქვენ გქონდათ რაღაც პრობლემები ჯანმრთელობასთან, აი ეხლა გამოჯანმრთელდებით ან მოიყვანთ წესრიგში ორგანიზმს. ამ მხრივ ძალიან კარგია. რაც შეიძლება კარგი ურთიერთობა უნდა შენარჩუნოთ კოლეგებთან და ხელმძღვანელებთან. ეს ბევრად განსაზღვრავს თქვენს შემდგომ პროფესიონალურ წინსვლას, თუმცა საქმიანი კუთხით, გინდათ კომერციული საქმიანობის კუთხე იყოს, გინდათ შემოქმედებითი, პერიოდი უდავოდ კარგია. ერთადერთი რაც გესაჭიროებათ, ცოტა მეტი დასვენება. აღდგენა, მიეცით საშუალება აღდგენისა ორგანიზმს დახარჯული ენერგიისა. აი მაშინ იქნებით გასაგები წარმატებული, იმიტომ რომ ვიმეორებ, მერწყულისთვის კატეგორიულად იკრძალება უძილობა. მაშინ არის ისეთი გაბრუებული და ისეთ ელემენტარულ შეცდომებს უშვებს, რომ საკუთარ თავს არ გავს. სხვა ნიშანი უფრო ადვილად იტანს უძილობას, სხვა კურვა კიდე მეორე, მაგრამ პირველი არის მერწყული. ამიტომ გამოიძინეთ, დაასვენეთ ორგანიზმი და მაშინ ნახეთ რა კარგად წავა არაერთი საკითხი და ძალიან სხვა შორის დალაგდებით, რო იტყვიან რა, დაალაგებთ თქვენ ცხოვრებას, თქვენს აზრებს და თქვენს ურთიერთობებს ამ კვირაში. და რაც შეეხება თევზებს, თევზებო სიყვარულის დროა. საუკეთესო დროა ქორწინებისთვის, სასიყვარულო რომანტიკული კავშირებისთვის, არ გეშინიათ მნიშვნელოვანი ნაბიჯების გადადგმისა. აქ ცვლილებებსაც ადვილად იღებთ. აქ შეიძლება გამოჩნდეს ესეთი მანდილოსანი თქვენ ცხოვრებაში, რომელიც ხელს შეუწყობს თქვენს ტრანსფორმაციას, შემოიტანს ახალ იდეებს, შეიძლება ახალი ნაცნობობაც კი შექმნას და ამ ნაცნობობამ მერე გამოიწვიოს რომანტიკული კავშირები და ახალი შეყვარება და შეიძლება ეს ოჯახითაც კი დამთავრდეს, მინდა ესე გითხრათ. ინტუიცია ზემძლავრი, შემოქმედებითი ნიჭი გადასარევი, ფინანსური მდგომარეობის გაუმჯობესების შესაძლებლობა გეძლევა და ოჯახისთვის კი შეიძლება შეიტანოთ ძალიან კარგი ცვლილებები. საუკეთესო დროა შვილებთან ურთიერთობისათვის და ამავდროულად როგორც ლიდერი, ხელმძღვანელი ერთიორად აიმაღლებთ თქვენს ავტორიტეტს საზოგადოებაში. ესე იგი თევზებს ეშველათ, როგორც ვატყობ. კი, ფავორიტი. კარგად გრძნობენ ხო თავს და იმედი დავიტოვოთ, რომ დანარჩენ ნიშნებსაც გამოადგებათ ის ინფორმაცია, რომელსაც მთლიანობაში კარგი კვირაა. გადასარევი კვირა ყოფილა და გამოვიყენოთ მაქსიმალურად. მადლობა. წარმატებები ყველას. მადლობა ჩვენს მსმენელს და მაყურებელს. ჩვენ უკვე მოგაწოდეთ ეს ინფორმაცია და შეგაიარაღეთ. ეხლა თქვენ იცით როგორ გამოიყენებთ მას. დაგემშვიდობებით ამ ფორმატში. ჩვენ ერთმანეთს მომდევნო ორშაბათს შევხვდებით.